რეგიონული ბიზნეს ფორუმის ფარგლებში მეწარმეებსა და მთავრობის წევრებს შორის შეხვედრა გაიმართა. ღონისძიების ძირითადი ნაწილი ღია დიალოგის ფორმატს დაეთმო. ბიზნესის წარმომადგენლებს საშუალება ჰქონდათ საკუთარი პრობლემების შესახებ კითხვებით მინისტრებისთვის მიემართათ. ფორუმს 175 მეწარმე დაესწრო. შეხვედრაზე ბიზნესის წარმომადგენლებმა მათთვის აქტუალური საკითხები განიხილეს და მთავრობის წევრებისგან შესაბამისი რეკომენდაციები მიიღეს. Проблематика შეეხებოდა როგორც ევროპის ბაზარზე შესვლას, ასევე ხარისხიან პროდუქციას, ასევე მომსახურებების მიწოდებას და ასე შემდეგ. მინდა აღვნიშნო, რომ პრაქტიკულად ყველა საკითხი ჩვენ ან ადგილზე გავეცეთ პასუხი, ან მოვინიშნეთ და შემდგომში იქნება გაცული და გაცემული პასუხები. ძალიან კარგია ესეთი შეხვედრები, იმიტომ რომ ესეთი შეხვედრები ყოველთვის აჩენს პრობლემატიკას და შემდგომში ეს პრობლემატიკა უკვე წყდება. რეგიონებში რა პრობლემატიკას გამოიკვეთა ძირთადად ეს არის მაინც ინფორმაციის სიმწირე, როგორც დაფინანსების და ვთქვათ მიმდინარე პროგრამების თაობაზე, ასევე პარტნიორის მოძიება, საექსპორტო ბაზრების მოძიება. ამ კუთხით არის პრობლემატიკა, ასევე არის კადრების და პროფესიული კადრების დეფიციტი.